რას ნიშნავს პროგრესი. ეს არის გამოცდილება, ერთგულება და მუდმივი განვითარება. სწორედ ამ გზას გავდივართ თქვენთან ერთად წლიდან წლამდე. ამ დროის განმავლობაში შევქმენით თქვენზე მორგებული 500-ზე მეტი ახალი სერვისი. ჩვენი გზა ერთი ფილიალიდან დაიწყო და დღეს სრულიად საქართველოს ფარავთ. 20-ზე მეტი მობილური იუსტიციის სახლი კი ქვეყნის ნებისმიერ წერტილში გემსახურებათ. ახლა უკვე 2000-ზე მეტი პროფესიონალი ყოველდღიურად იუსტიციის სახლებში 20,000-მდე მომხმარებელს ღებულობს. ონლაინ არხებით კი დღეში 5000-ზე მეტს პასუხობს. ვართ თქვენს გვერდით, თქვენი ცხოვრების ყველა ეტაპზე და ყველაზე მნიშვნელოვან მომენტებში და ვქმნით სივრცეს, სადაც ყველა საჭიროება გვესმის. ჩვენი მიზანია ვიყოთ საუკეთესოები. სწორედ ამიტომ ყოველდღე ვნერგავთ სიახლეებსა და ინოვაციებს, რომ კიდევ უფრო სწრაფად და ხარისხიანად მიიღოთ მომსახურება. სწორედ ეს არის გზა, რომელსაც წინ მივყავართ. იუსტიციის სახლი. პროგრესი, რომელიც მომავალს ქმნის.